ჩემი შვილი დაიკარგა 22 მარტს. 22 მარტი იყო საღამოს 2:05-ზე გავიდა ოთახიდან. და არც ნასვამი მდგომარეობაში იყო, არც რაღაც საღიჭოით, კარგი ხასიათით. იმღამეს ვსაუბრობდი, მჯელობდი, ორ დღეში თურქეთში უნდა წასულიყო, ახალი ჩამოსული იყო თურქეთიდან, 10 წელი ჩამოსულიყო, ორ დღეში ის უნდა წასულიყო. იქ შუალედი ერთი 10 დღე რო იყო ჩემს სახლში, მაშინაც მეხმარებოდა, საქმეები ბევრი გავაკეთეთ და ესე იგი კარგი გონებით გავიდა ოთახიდან. და როდის ნახეთ გვერდ დაიკარგა? 20 წუთი რო გავიდა, ეგ ისა მე ვთქვი საფეფარეშოში 20 წუთი რა თუნდა და მეთქი და მეც გავყევი. მივედი საფეფარეშოსთან ახლოს, დაუძახე გოგიტა, არ არის. დაუძახე გოგიტა, არ არის. ახლოს კი არ მივსულა საფეფარეშოში. მივედი ერთი 10 მეტრამდე და დაუძახე. ხლა ხლად კი არ შემიხედია მაშინ. გავიქეცი მეზობელთან, შემოკარგო და მივედი ისე ვიმეზობელთან, რომელიც გავაცილეთ მე და გოგიტა 10 წუთი სუკა. ესე კონცერტი და 5 წუთი ისე გავაცილეთ ეს მეზობელი. კიდევ გემეორებ ნასვამ გამარობაში, რომ არც ავსვამდი طرفი არ გენდას. მივედი და დავუძახე და ვუთხარი გოგიტა ხა არ გინახავს მის კიდე როგორ თუ რა გინახა გოგიტა იქ არ დავტოვეო. ვუთხარი კი დატოვე, მაგრამ მე შენს მერე წევი და საფეფარეშოში და არ ჩანს მე ვუთხარი და არ არის მესკი როგორ არ არისო და ჩამომყვა უსბან გივიბინეთ ისე გავიქეს საფეფარეშოში და იგი მივარდა პირდაპირ. ხუდა რომ მივიდა და ახლა მეც გავყევი ფრახლოს რომ მივედი, ნახე, კარი არის ღია და ჩემი ფანარი ანთებულად გდიაში იქ. გადარ არის საწავი და ბავშვი 2 საათზე, ხე ეს ისეთი დრო არაა, მეზობელთან რო შეხვდე და რო გაანძლო საუბარი ან დაიწყო. დაიძახე 1-2-3ჯერ, არა ახმა მე რას შემეძლო ხმა მაღლა ვიყვირე, ზახილი გოგიტა გოგა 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 მარა. არსაიდან არავისი ხმა არავით არის. და გამტაცებლები რამდენ ხანში დაგიკავშირდნენ? გამტაცებლები დამიკავშირდა მეხუთე ხის ხანეს. ხუთი დღეს მე. და რა იყო მათი მოთხოვნა? მათი მოთხოვნა იყო თუ გინდა შენი შვილი ნახო ცოცხალი 500,000 დოლარი უნდა მოგცეთ. რას ამბობთ? მე ვთქარი 500 შე მე ვიფიქრე შეიძლება ვერ გავიგე სწორად მეთქი და ხელმეორედ შევეკითხე რამდენი მეთქი. 500,000 დოლარი ნახევარი მილიონი 500,000. გაიგეო? კი მეთქი, მაგრამ ეს ხმა იყო საზეზღარი. აფხაზი ან ნეგრელი. ხო, ხო, გადახრა იქითკენ, მაგრამ აფხაზი. მაგრამ აი ზან მეგრელი რო ამბობდეს, დაცივით სვანურ კილოზე, სვანს რო დასცინოდეს მეგრელი კაცი მეგრელი. მაგრამ ის სვანური კილოთი. და ისა აშკარად ეთყობოდა, რომ ის სვანი არის. ან იყო აფხაზი, რომელმაც იცოდა მეგრული. ან იყო მეგრელი. აი დამიკავშირე. და ეს ხო ძალიან დიდი თანხა რა, რისაფუძველზე გთხოვდნენ ამ თანხას? ე ბატონო, სიძეს ფასწელი და იფიქრა სიძეს, სიძეს ექნება ფულია. სიძეს არაფერი არ ქონდა. ეს ერთი, მეორე, რომ სქონებოდა. მაინც სიძეს უთხარით ეს შუნდა. იცი სიძემ რა იფიქრა? აჰა. ამიტომ იყო რომ ქართველებს არანდა რომის მეუბნებოდნენ. იმან კი ის კი არ დაგვიჭერა რა თქმა უნდა გოგიტა ფულის გადაცემის მიზნით და ისა გადაცემული ფულის გამოძალვის მიზნით რომ არის გადაცემული ის არ დაიჭერა იმან. ანუ ეგან არის თქვენი მოწყობილი? ჩვენი მოწყობილი იყო, ასე იფიქრა და მშვიდობით რაზონა და აღადგა ჩაჯდა თებრი და დაატავა ის საქართველოს და ოჯახი და ყველაფერი. შვილი არ აქვს არაფერი და ა ეს ვერ გამოიანგარიშეს იმის გამკეთებლებმა ჩამდენებმა. და თქვენ პოლიციას ალბათ დაუკავშირდით, ხო? 20 როგორც კი ხო გეუბნები, ახლა 20 წუთის მერე გავედი მეთქი და 1-5 წუთი ვიზახე ესე გოგალა მეთქი და როგორ მივაწვნე ხმა იმ წამსე გავიქეცი ზედა ეწერის პოლიციის განყოფილებაში. ესე იგი ნახევარსაჭი იცოდნე რა. როდა მის მერე ვეძებდით ა ანუ როდის დაიკარგა კონკრეტულად როგორ ვთქვათ? 22 მარტს ხან 22 მარტს. ო 2:05-ზე გავიდა სახლიდან. და იპოვეთ გუშინ, ხო? ვიპოვეთ გუშინ.
და ეს ვინ ვინ იპოვა და რა ადგილზე იყო მისალებული ეგ იპოვა ჯერ ესე იგი მოვიდა აქ ცნობა რომ ასე და ასე ვიღაც მკვდარი გდიაო მაგრამ ადგილს ეს დარეკა ჩვენმა ნაცესავმა ლევან ჭანიამ ლევან ჭანიამ დაურეკა ჩემს სიძეს აქაური სახლის პატრონი ჩემს სიძეს ჩემი მერე რო გაიხსნენდა მერე მთელი მეზობელი მთელი სოფელი გაიხსნა და ნახეს ეგ რიდია და გამოვიდა ჩემი შვილი ზო გამოდგა ჩემი შვილი და რამდენი დღეს რამდენი დღეს გარდაცვლილი ამ თუ შეგიძლიათ რო გითხრათ რამდენი დღეს გარდაცვლილი ამ ექსპერტის დასკვნა თუ გავკეთე ექსპერტის დასკვნა ჯერ არ აგვაქვს იგი სამონტრაში იქნება და რას არც მეინტერესებს მაგრამ ჩვენი დასკვნით ხალხი სწვალი უბედურია ხო იცი მთელი სოფელი ა ათას ასობით და ორასობით ხალხი უყურებდა და დაადგინეთ ერთი ოთხი დღე არის რაც იქ გდია ეს ოთხი დღე ხაი არა ხო და სხვაშორის გასაკვირი არის ოთხი დღე იქ ეგდო მტარი მოკლილი ყავდათ თვალი ამოღებული ამოჩიჩქნილი თვალი ტანში შველი არ იფიქრო რომ სადღაც შორს ჩააგდეს წყალში და მე წყალმა რო ათრია და იმან რო გაძარცვა თანსაცმელი არა იქა მოკლილი იქა დადები წყალში არიყო ში იქი წყალია აქი წყალია და პატარა კუნძული ვითაა აი კუნძულზე იქ ხო ესე იგი ასე ტანში შველი და ასე ტანჯვით და წამებით სამხადეს და ეს იყო ეს ადგილი საქართველოს ტერიტორიაზე თუ აფხაზეთის მხარეზე არავითარი აფხაზეთის ტერიტორიამდე მაგას ქვეყნისადმი საქართველოს ტერიტორიაზე იყო. ხო და ჩვენმა იმან მთავრობამ და პოლიციამ გამოაცხადა და კაცობა ორი დღე მოლაპარაკება ხდა რუსეთთან და ზლივს გამოვიყვანეთო გარდაცვლი იქიდან. ჩვენ სად იყო მოლაპარაკე საერთოდ არ ჩანდა რუსი. ყიროდა ჩვენი ხალხი აგერი ჩვენ ყიროდით კაცო გამიში არ მინდა პოლიცია მილიცია გავალ და მე გამოვიდა. არა არ შეიძლებაო. ჩვენ რა არ შეიძლება შენ რა სასაქმე კიდა ჩააცხო. შენ რაღაც შენ მომოაზე ფიქრობ. შენ კანციცავ და მე გარდაცვლი 22 დღეა ვეძებ და მე არ მიშო. ან შენცადი არა არც მე გამიშვა და გამოაცხადა ტელევიზორში ორი დღე მოლაპარაკება ქონდა რუსეთთან და ძლივს გამოვიტანეთ იქიდან ტყვილი სად იყო ერთი რუსი არის